ხელმოწარული ფრონტ პლატფორმა დავარქმეთი პოპულიზმის და ხელმოწარულების პლატფორმა რაც არ დაძია და აღწევს პოპულიზმის ნათლად გამოსვლა განაკლიაში ჩატარეს შეხვედრები მთელი სამეგრელოს რეგიონიდან ყავდათ მობილიზებული როგორც გაიყვა ზოგი შეცდომით ყავდათ ცალკეული აიბების წარმომადგენლები მიყვანილი ამტომაც ფასტაში იყო არც ოვაციები არც არაფერი. აი ასე უნდა საზოგადოების შესწავლაში შეიყო. აი ეს ხელმოწარულების გაერთიანება და კარგია, კარგია, რაც უფრო მეც ივლია, რაც უფრო მეც აი პოპულისტურ განცხადებებს გააკეთებენ, აი ამ სისულელებს ილაპარაკებენ, მით მეტად არწმუნდება კიდევ უფრო მეტად ხალხი, რომ კი 2024-ში ქართულ ოცნებას ალტერნატივა არ გააჩნია. ის რომ პოპულისტია ჩვეულებრივ და საკუთარ თავზე შეყვარებული, გამოსვლა კიდე სტრეს ბატონო ვაშაძემ კიდე ერთხელ სადა თავის წამოწევა პრემიერ-მინისტრის კანდიდატურაზე თვითონ გაერთიანებული ოპოზიციის გაერთიანებული ხაბეშვილი და ეს ძალიან კარგი ხაბეშვილი ჩვენი კაცი მისდევს ამას ის ჩვენი კი ორი კაცი ეს და ნაჭგალაც ის დანარჩენები არ ჩანი მეგონი ისინი ჩამოწევა ხოლო აი ესეთ ხელმოსავლების გაერთიანება ხა რაც უნდა ის იყო და ზოგი ის მე მახსოვს საქართველოში ვიყავით შენიკ სპელად ეკიდან იმაშვეკო ალტერნატიული მთავრობის იდეა მისცა და ჩემი ხაბი მან თვითონ თავისებში ნაკი საქმე მინისტრულა რაღაცები ჟუტოები მოდოდა და ეთქვა იგივე სცენარი ახლა აქაც ეს პრემიერ-მინისტრ და სახელმწიფოს ის ალბათ იქნება რაც ფინანსთან მინისტრი დანარჩენებს კი გადაუნაწილებით ასე ხმე სათქუები აი ხელმოსავლების გაერთიანებებია მათ პლატფორმას და ამაზე დროს თუ დავკარგავთ მოდი გადავიწერო როგორ? ეს ხო მათი ხოდა მაგას გეუბნები. როგორც მე ხო თქვი ეს რომ მივიდა და კიდევ ერთხელ ნახავ ჩაგრავს ხაბს და ამას შემოდგომაზე ცხელ შემოდგომას მოუწყობ აქ პარლამენტში. იმიტომ რომ ეს არასწორია. ეხა შენ იმიტომ რომ მაგალი ხარ და კიდე პოპულისტი ხარ ხაბეზე უფრო მეტად და ამიტომ კიდე დაჩაკრო, მიყვედი პარტიაში, ხო? პეტილე გაითვალისი. ჯერ ხაბე მე რე ვაშაძე. როჩა, პრემიერ-მინისტრის კანდიდატს მე ხარს უჭერ ბატონ ხაბეიშვილს. ეკუთვნის სამართლიანობა და ეხა ეს რომ მივიდა იქ და აჩოჩებს ეხა არ მოსულს. არსად არ წერო. აი სერიოზულად რომ ვიდა ორი წაწაღებულები არის კიდევ ერთ 2024-ში ხალხი დაინახავს რომ ქართულს უნდა ალტერნატივა აქვს. ეს იმას არ ნიშნავს ჩვენ იდეალურები. არა. ჩვენ გვაქვს შეცნობები ხალხზე, მაგრამ ზუსტად ვიცით და საზოგადოება მიცა ქართული ინტერესებით ხელმძღვანელობთ და ამ ინტერესების შედეგები უკვე გვაქვს. მე რამდენი წელია მაგალი ეკონომიკური ზრდა გვაქვს. ამის შედეგი ის არის, რომ ჩინეთში ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორად მივიღო და ეს მნიშვნელოვანი საფუძველია რომ კიდევ უფრო მეტად განვითარდეს ჩვენი ურთიერთობები და ჩვენი შემოსავლები საქართველოსთვის. და კიდევ ერთხელ ვსაუბრობთ რომ საქართველო ამ რუკაზე, სოფლო რუკაზე თავის ღირსეულ ადგილს იკავებს და აძლიერებს. ეს არის ეს. ეს მნიშვნელოვანი არის ის რომ ევროკომისიის ანგარიში ისე როგორც მე შეგახსენეთ რამდენიმე ხნის წინ თეთრი სახლის მივე მოსმენების დროს სადაც ცალსახად ხაზგასმული იყო პოზიტიური დინამიკა საქართველოსთან მიმართებაში. იქ ითქვა რომ ინვესტორებისთვის და ინვესტიციებისთვის საქართველო ერთ-ერთი საუკეთესო ადგილია და სახელმწიფოა. ეს ამერიკის შეერთებული შტატებიდან მოგახსენეთ ანგარიში ჩინაც, ხოლო ევროკომისია კიდევ უფრო მეტად დაადგინა რომ დიახ, დღეს საქართველოში ადამიანის უფლებები დაცულია როგორც არასოს და მყარი სამართლებრივი საფუძველი და მექანიზმები არის ამის ჩამოყალიბებული. ისინი კიდევ ერთხელ მაგობა მათ ამ ობიექტურ და სწორ შეფასებებს. კიდევ ერთხელ ამბობ, ვინ რაც არ უნდა დააფინანსოს ფასიანო ლობისტებმა, ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ ის კამპანია, რაც ჰქონდა ევროპარლამენტარებს, ან ხელმოსავლებს. თქვენ გონიათ მარტო ვაშაძე ყავს ხელმოსავლები, არა, ეგაც არის ხელმოსავლები, ფოტიგები, მუქარიან კიდე რასა, ფატორა ისა იგივე და უამრავი ასეთები არიან რა, კომპილიუსები და ასე ხელმოწარულებს საკუთარ ქვეყანაში რომ გარეთ ვერ გადიან. იმიტომ რომ ხელმოწარულების სტატუსი კონჩარენკოები აი იგივე რა, როგორ აგიხსნათ აი რადასოხოს უკრაინისა კონჩარენკო ხო, ყველა პარტია რომ მოვლილია და გარეთ რომ გავიდეთ, ერთხელ გავიდა გარეთ და იქაც
ნაკისურ მას ჩანს და გოლიტურა რაცებიც არის. აი ესეთი ხელმოწარულები რო ჩვენს ქვეყანას და ჩვენს სახელმწიფოს შავპიას უგორებდნენ და თამაში ფული კონტ გადახდები დაფინანსებული. აი ესეთი ხალხების გაერთიანებაა. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ევროკომისია კიდევ ერთხელ მადლობა აი ამ სწორი და სამართლიანი შეფასებისთვის. Da, se vede, tetri sahul chanatari, angajați sada cicvaro, diah sa ucate sa odgilie business-ul spis, economic-ul gantar spis, da, este sa saha, da, este am sa gherba, ki de urma sa seamă în ochiul lui Harold. Eti sam, dokuret, kitfas, uismen, da, tagi prunde, pitmere, da, rapčiš, gavi, gimere, rapčiš, kitfas, suam, ho, nu, la, ai, arvar, gavce, Dacă brunde, bine, o copilar, se casu, fa, da, ce? Nu-i bine, zed, bet, sau. Sistema. Iki, zustat, eti, da, give, hercera, se toată tema, că ga sunt toți oci. Cei care scriu noțarul lui, da, mi se pare că trebuie, am revoluționat scenarist, la ce ori s-a arăsat în organizație, s-a luat el, în tat, icodne, o arena e rigată pe barcopila, mă gândeam, un chiprat mai zavzel, de ce nu-i cornis, se arhevas, politicul arhevas. Ca să fie nisfedi, da, șemdec, s-a marfleni, ar ce ori, da, se șemdec, im statuis, formula și mere arnuș, dar urmă, formula și fondul, și stăm, se pirat icodne, o asei. Mă gândeam, mai zi, lor, rău, și în ce nu-i cornis. Zustat analogiuri, Sakmi spui se ha brale, ca ca nebuli, ca Don Trumps, da a kide a rămâne artașci. Da es, rana eri midgoma. Me mi da tchovo ca tu ton Kelis, da Americi Salcius, da ori sinia finanțe, am organizațius. Rana eri atât de bai, se urma ki midgoma, guaus. Ik tu es dana și aula tituleba sa cartoloși, și sa bam se reagireba, da mohoe, mi mati poziția mai interesă. Tu ak, ola perimosula, es midgoma. Nu rasu ca ceva, ca cartolul are, sunt udidesi. Istorie, cultură, tradiție, arsul, simcone, sahelțim. Istrom, ce e, ține de scovanivat, arabi s-ar nașe și așa. E, ziseul sahelțim, porom, îl scovă, îl scovă, sau cunoști, tau și cos am bucă. Ise eurogorț, ce e, nu apine troz, dar merti sau cunoști, mișelovani, roli și asun, stau și s-a trăsut pe drept, nu stica mă canebit, sa cartolom, Europa s-a dat azia și os. Dar mă ce nu-i oxet. Obrat, Gwerchit gomit, kartul haftan ertat da ჩვენ ამას ვაკეთებთ. Და ვუდეთ ერთი ეგონაში სანდო. ქენ. გაქვთ სხვა კითხვები? გაქვთ მე სხვა კითხვები? შეიძლება მასში სხვა კითხვა არის, რომ არა, მითხარ თქვენ გაქვთ თუ არა გავედი, მითხარით. აი, კომპანიაში არის ამდენადებადი, რომ Baton Kobachidzis განცხადება ეს ეფუძნება კონკრეტულ არგუმენტებს. Ჩვენ ხედავთ რა გაერთიანების კონკრეტულ საქმე ოპოზიციაში, ამ რადიკალებში. Ერთი ხელმოწარული მეორე საერთევნა, მესამე ცალკე დგას, მეოთხე ცალკე. Საბოლოო ჯამში მოუწევთ ამათ გაერთიანება, იმიტომ რომ ყველანი ისინი არიან აცმოძრაობის უბრალოდ სხვადასხვა განზომილება. Და თავარს აცმოძ აი ამ რადიკალებში. Რეიტინგი აქვს 6-5%. Იგივე აი ამ საერთაშორისო რეიტინგების ეს მონაცემები. Და ეხა ამის შემდეგ ხაბეშვილის განწყალობით, რომ მეორე პოპულისტი მიუერთდა ეხა ეს ხელმოწარს ვაშაც. ამის გაერთიანება რომ დადიან ეხა რეგიონებში და დააკვირდით აბა მთელი ქვეყნიდან აკეთებენ მობილიზებას და მაინც 100-150 კაც ვერაც. ანაკლიაში იყო აი გვირგვინი. რაც ჩვენ ნახეთ გვირგვინი იყო კაცი სხვადასხვა იმიდა რეგიონები და სამეგრელო და მობილიზებული ყავდათ. 137 თუ 138 კაცი იყო და იქაც აღმოჩნდა რომ ზოგი ძალით იყო მიყვანილი. აი ამ გაერთიანება. რას ფონდო თქვა სიმში გაჩერდი არაფერი. და ჩვენ ეს წინასა ვიცით ვცნობთ. ეს ჩვენ კი არა საზოგადოების უმრავლესობა დაწმით რომ ამათან გვერდში კომა შეუძლებელი სამართლის. იმიტომ ესენი არიან საკუთარ ინტერესებზე აქცენტირებული პარტია და წარმომადგენელი. მორჩა ამათ არადარდებთ, არც ქვეყნის სტაბილურობა, არც ქვეყნის სუვერენიტეტი, არც ქვეყნის განვითარება, არც ქვეყნის სტრატეგიული მნიშვნელობის ურთიერთობები. აბა რა რეები ლაპარაკს ჩინეთთან ურთიერთობებს?
სტრატეგიული არ ჩვენ ევროპა გვიდა. ბიჭო, წაიკითხე მან შედალოცულო. ნახევარი ევროპაზე, ნახევარ სახელმწიფოებს ევროპაში სტრატეგიული ურთიერთობა აქვს, მათ შორის უკრაინასაც. ხმა რა მოგივია? 800 მილიარდ დოლარზე მეტი აქვს ევროკავშირს ჩინეთთან ურთიერთობა. საგარეო ვაჭრობა. ა ეს მაინც წაიკითხეთ. არა ინტერესით, რატო? იმიტომ რომ საზოგადოებრივი შეხვედრაში შეყვანა და დააბრუნდა გონიათ რომ აი ესა ევრო ინტეგრაცია ეს მათი ისა მარტო ნიშა. ვი ამ ხელმოსარმე ვის მერტყა ამას ამას რა უნდა გააკეთო? რა უნდა გააკეთო ამას? ან ხაბემ ამ მეორე ხელმოსარმე ამ მესამე მეოთხე. პატიკო მანჯგალაძის იმედი მაგერთი. ეგ აქტიური ბიჭიც. Ну ეს არის შედეგი საბოლოოდ ეს იქნება რა თქო ხედავთ არა ეს დაგმავალია რადიკალებს იმიტომ რომ რადიკალებს გასახანი არასდროს არ ექნება საქართველოში იმიტომ რომ ამ ქვეყანას ეს არ ჭირდება ქაოსი და რაღაც რევოლუციური სცენარი ამ ქვეყანას დამშვიდება ჭირდება თა ჩვენ მოვახერხეთ შევძელით და ეკონომიკური განვითარება და ეს მხოლოდ ქართულ ოცნებას ძალს და მოსაკეთებს და მე და შეიძლება ევროკავშირის ანგარიში, ევროკომისიის ანგარიში რო ფორმულას და ევროკავშირის გადაუსახოთ. და ამ თვითონს აღარ დასვენ. იქ წერია ევროპელებიც, ჩვენი კოლეგები გვეუბნებიან რომ ადამიანის უფლებები ყველაზე მაღალ ნიშნულზე არის დაცული საქართველოში. იქ რა თქმა უნდა ბუნებრივია, სადაც არის ეს ქაოსი, დაძაბულობა, იქ ბუნებრივია შესაბამის ზომის მიმართოს ხოლმე. პოლიცია, მაგრამ ყველაფერი იყო კანონიერების ფარგლებში. თუ ეს განსხვავებული პოზიცია არის შესაბამისი ინსტანციები, სადაც შეუძლია დაიცვა თავიანთი სიმართლე. კიდევ ერთხელ ვამბობ, ისაც ბათუმში ეს იყო ცდელობა რადიკალების, რომ საზოგადოება ისევ შეცდომაში შეყვანა. აი თქვენ გეკითხებით, რა მნიშვნელობა აქვს თქვენთვის ის რუსი ტურისტი შემოდის გემით თუ ლარსით? რამე განსხვავებას ხედავთ? ხომ არა, რამე შეხედოთ რას მოყვეს, იმას გეკითხებით. რამე განსხვავება არის თქვენ თვის თუ არა უბრალოდ ის ადამიანური მეტყვი ადამიანური თუ არა ხო იქიდან შემოსული და აქედან შემოსული რუსტური შორი განსხვავება არის ასეთ და აი ლარსე რო შემოდის გონიათ ყველა ვინ შემოდის ყველა სად ისეთ ლარსე და სხვა არა ხო რეაქციებს რომ აქვს და ოპოზიცია ნაციონალ მოძრაობა არასდროს არ მდგარ, არასდროს არ მდგარ ყოველი. ყოველი, არა, როგორ არა. ეს იყო ნაციონალ მოძრაობა, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის ორგანიზებული და ლასთან არ მდგარ, რატო? იმიტომ რომ ის მათმა ბელადმა გაუხსნა და იქ ესე იგი სხვა რუსები არიან ამაში. სხვა კითხვა ამას კი პასუხი. ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტები ჰქონდა ბატონ პრემიერს და ჩვენს მთავრობას ჩინეთთან სტრატეგიული ურთიერთობების დამყარების შემდეგ ამ ხელშეკრულებაზე იყო მამალი საუბარი. ამ შემდეგ უკვე ყაზახეთში რომელიც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მონაწილე ამ დიდი აბაშურის ზის და კიდევ ერთხელ ცხადყოფს რომ საქართველო თავის როლს, ფუნქციას რაც აქვს აზიასა და ევროპას შორის დამაკავშირებელი იქნება მაქსიმალურად გამოყენებული და იმ ახალ სოფლიო წესრიგში, რომელიც ყალიბდება თანდათანდა კონტურები გოჩანს, საქართველოს მნიშვნელოვანი როლი ექნება და იზრდება. ეს სასიხარულოა, იმიტომ რომ ამით იხედება ჩვენი ბიზნესი, იხედება ჩვენი მოსახლეობა, იხედება თითოეული ადამიანი, ვინც ყურებია ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე ცხოვრობს. ასე რომ მისასალმებელია და დარწმუნებული ვარ პრემიერო ჩამოვ, რომ მეტი გვექნება შესაძლებლობა, რომ მეტი გავიგოთ. დაცნობული ვარ მეტი ინფორმაცია გვექნება და ამ შესახებ და კიდევ ერთხელ მისასალმებელია და ხარში უნდა დავუდგეთ, იმიტომ რომ საქართველოს ამით იბრუნებს თავის იმ უძველეს როლს, რომელიც იყო აზიასა და ევროპაში ხიდი და დამაკავშირებელი. ამ შეხედულებით დამაკავშირებელი
Ce-mi e pune tebui, esmi, da, mi-a zis. Ingulis, ingulis. Vin, vin. Aba, de ești goară mi-i tăcărit. Tu goară să vedeți? Asum, scăriți să vedeți. Ești expert, eu ați mi-i tăcărit. Ჩვენ ბოლო ორი წელი არის მისნო საქართველოს ამ რადიკალებისთან და მათ მიერ დაქირავებული ეგზოდებული ექსპერტებისგან რომ საქართველოს ჩართულია რომ სანქციებული თვითები მოხდეს. ვერც ერთი შემთხვევა ვერ გამოვიდა. უფრო მეტიც ამერიკის შეერთებული შტატებმა რომელიც პირდაპირ მონიტორინგს უწევს ამ პროცესებს თქვა რომ არც ერთი შემთხვევა არ ფიქსირდება პირიქით საქართველოს იცავს იმ შეთანხმებას რომ სანქციებული საქონელი არ მოხდეს რუსეთში საქართველოს გავლით. მორჩი ამაზე მეტი მე მჯერა ამერიკის შეერთებული შტატების ანგარიშის და ექსპერტებს. თქვენი ეგრეთ წოდებული აქაურ ექსპერტებს დაიჭერთ. ამაზე მეტი კომენტარს არ გავაკეთებ.